როგორ ხარ კანცლერო, როგორ ხარ? კარგად ბატონო. ჩემო სიცოცხლე, ხო კარგად ხარ კანცლერო? მანდანი ბებელი კუილი. ვაშე მე ბებერ კუილს მოგცემ ძმა, თქვენ სამივე მეგრელები ხართ. თო, ვინმე ეტყვის ესეც მეგრელი როა. ანეკინ ხო იცი რომ სკლეროზი აქვს? მეგრელია მაინც. დაიჭვი ანეკინ. ეხე რა მაგარ ბექფლიპს გევეკეთები. თქვენი ბიძიაიო და ცოტა დაკლევდა ეს. კაცო, პაპეტი, დაკლევებული ადამიანები ჩვენი მსხვერპლები არიან. გევიმზადეთ ენი. ქმედული და ქათისთვის. ოჰო! ჩემი ორი ძმაკაცია ერთად არიან. ვაიმე ამეტირება რა საყვარლები ხართ? მოდი აქ ხელობიანისო! იოდას ხაჭაპურის ფული დაუბრუნე, მეც მინდა ხაჭაპური, შეგიძლია მესვიყიდო? ოჰო! მოუნდათ ამათ ფული ბიჭო? ან ფულს დაგიბრუნებ, ან lightsaber-ს აგითხრებ ტრახ. აა, იქნებოდა და მსიამოვნებს ეგეთი რაღაცეები. დაიჯუშე პიდარასტო და მოგვეცე ფული ხაჭაპურისთვის, მინდა ვაიმე. მოგვეცე. შენაირი ლობიანისტები არასდროს არ იქნება ქალთან მოგიჯი. სად შენ მელოფლის ნაჯვარ. ფუი, ამას ვერ დავტოვებ, ვაიმე გამატარე თქვენ რობოტებო. გადი. ლობიანისტო, კარგიად უკვე ახლა მოკალი. ამე შენ ყალიბი აი ფუი ამის მეგრელი. ენი შეხე შენ მეგობარს მაპატიურებ მენტალურად. ვაიმე ნუ კმარი. შენაირი ლობიანისტები ამ საწვლის ბლა ბლა ბექფლიპი კიდე გავაკეთე რა. სადი შენ მეგრელო ყლის ნაჯვარო სპერმის დახარჯო. აი გაფუჭებულ აბორტუსს შენი გამეპარა. ოი შენი რა შქმერული სუნი დააყენე გული ამერევა. შენ ვის რაზე ამბობ ბიჭო შენო დაკმოსო მე შენი ლობიანი სუნი გაბაბების სუნი აგდის. ეტყობა მაგ გაბაბებს აკეთებ. შენ გაბას უტრაკისთ მის. რო ამბობ რატო შენ წეხვა შენ ცოცან მე ვიწექი შენ. ჩემი ცოლი არასდროს არ დაწვებოდა ლობიანისტ. კარგი ანეკინ, ეხლა მოკალი ეს პროლობიანისტი გენატი ეს სკლეროზიანი გთხოვდი. რა შენ მართლა გონია ლობიანისტი ვარ? გაკეთდი. მოკალი ახლა ნეინი. ეს გეგმაში არ შედიოდა. ვერ მოვკლავ ამას. ესეც ხო ჩემნაირად მეგრელია. ქადას გამოგიცხობ. მალე დაეც ანეკინ.